Organizația რომელიც susma zala dobrui gegmi serter figuran da dasa hela tvilishi a canosi schemtuanelebi ugagamoi kitnen. Rasakmianu ben sakartveloshi da raitsiam zime braldebebis shesakheb amis garkvevas kronika piradat mattan sheetsada. Serbetis mokhalake irtsuneba rom misi da canvasis misia mkholod samokhaloku ganatleba da ilias universitettan tanamshromlobs tumtsa es sastavlebeli mastan raime kavshirs gamorisxavs. Canvasis liderebi kronikam USAID-is organizebul seminarze aghmoachina ganmarteba imets amerikis sheertebuli shtatebis saerteshorisu ganvitarebis saagentomats mosera. Ra aris tsnobili am organizatsiis canvasis shesakheb Mariam Kartvelishvilisagan gavigebt upro mets. Canvasi are serbuli organizația romlis putzi aris mozdraoba otpori. Otpori serbeci revoluțiis dros Miloševićis cinaghdeg mozdraobat. Chamoqalibda revoluțiis shemdeg es mozdraoba gadaketda organizaciat. Misi tsevrebi aktivurat monatsileobden svadasva kveqnis saprotesto aktsiebshi atarebden stavlebebs. Mat shoris am organizatsias aks kartuli analogi kmarats. Dges canvas utsodeben revoluțiis skolas, isini konsultatsiebs utareben soplios mashtabit mat vinc saprotesto aktsiebshi igebs მონაწილეობას და ასწავლიან როგორ უნდა მიაღწიონ მიზანს ქუჩის პროტესტით. Კანვასის ლიდერები ქრონიკასთან პირველ ინტერვიუში არმალავდნენ, რომ მათი სამიზნე აუდიტორია სწორედ სტუდენტები არიან. Revoluțiuri scenaristatvis gamosaqenebeli ახალგაზრდული ჯგუფების მომზადების მიზნით გამოიყენება ორგანიზაცია კანვასი, რომლის ბირთვსაც შეადგენს ორგანიზაცია ოდპორი. Სწორედ ამ ორგანიზაციებმა წარსულში მიიღეს აქტიური მონაწილეობა სერბეთში განვითარებულ რევოლუციურ პროცესებში და შესაბამისად რეგულარულად გამოიყენებიან სხვადასხვა ქვეყანაში ახალგაზრდების მომზადებასა და დესტრუქციულ პროცესებში ჩართვის მიზნით. Სუსის ხმაურიანი ბრიფინგიდან ორ კვირაში ორგანიზაცია კანვასის ლიდერები თბილისში ტრენინგებს ატარებენ. კანვასის სამი წარმომადგენელი უკვე რამდენიმე დღეა სამოქალაქო სექტორს ხვდება. სუსის მიერ რევოლუციისთვის ახალგაზრდების მომზადებაში მხილებული კანვასის ლიდერები ქრონიკამ პირველმა ჩაწერა. სერბეთის მოქალაქეები ქრონიკასთან არმალავენ, რომ ლექციებს ქართული უნივერსიტეტების სტუდენტებს უკითხავენ. თემა სამოქალაქო აქტივიზმია, დასწრება თავისუფალი. კანვასის ლიდერი ამტკიცებს, რომ ის სანაცვლოდ ჰონორარს არიღებს, მუხალისია და რევოლუციურ გეგმაზე არაფერი იცის. Ar vici ra kitkhobi sheizleba kondet. Arts ki vici ra unda kitkhat revolutsiaze. Sakartvelos shesakheb ukve 20 tselia vici. Ak imitom var rom universitetshi vasstavlet. Ik chveulebrevi studentebi dadian. Ilias Sakhmtsipo universitetis. Shegizliat webgverdze sheamatsvot. Ik kursis shesakheb tseria. Oficialurat var moetsveuli. Kartuli organizatsia Canvasisgan ara. Es kursi svadasva universitetshi arsebobs. Shegizliat chveni sakhalebi sheamatsvot. Am kurs sva adgilebshits vasstavlet. Svadasva temas vasstavli. Ert-erti qoleze mishnelovani aris molaparakebebi. Gamodzieba ambobs rom tkveni organizatsia studentabs revoluciistvis amzadebs. Ara, ara, tken gjerat ameis. Tken Ilias universiteti gixtit tu romelime sva organizatsia. Piradad me mokhalise var, tumtsa sva profesorebs tanxas uxtian. Zogerti madgani universitetis tanamshomelia. Zalian kargi programa, tkens unda mokhvidet. Ramdeni khania ak khart. Amjerad ramdenime dghia studentebis khodesva adgilidan qvaus da tavisupali dasreba. Tkens shegizliat mokhvidet da nakhot ra khdeba sinamdulishi. Itsnobt politikuri organizatsiebis liderebs? Ara, magram imedi maqs erts akhla shevxtebi. Aks tu ara Ilias Sakhmtsipo Universitets oficialuri tanamshromloba organizatsia Canvasstan. Oficialuri pasukhidan irkveva rom Canvasstan universiteti ar tanamshromlobs da araperi itsian imis shesakheb rom mat studentebs samokhalako aktivizmis shesakheb tsnobierebas organizatsia Canvasi umaghlebs. Ilias Sakhmtsipo Universiteti ar tanamshromlobs Canvasstan, aranairi khelshekruleba ar gvaqs gaformebuli am organizatsiis tsarmomadgenlebtan. Canvasis liderebis susis gamomdzieblebis shekitkhvebs titkmis 4 saatis ganmavlobashi pasukhobden. Mat interesebs saia itsavs. Iuristi ambobs rom sakme sakhmtsipo saidumloebashi itsavs da susshi gamokitkhulebs gautkmelobis piroba daadebines. Vidre organizatsia Canvasis sami lideri susshi gamosakitkhat mividoda aghmashenoblis kuchaze mesame sektors treningi chautares. Adgelze misulebs kronikis jgups Amerikis saertashoriso ganvitarebis agentos banerebi dakhvda. USAID-ma kronikas daudastura rom Canvasstan tanamshromloben serbetis mokhalakheebi ki soret mat miitsves.
Samokalako საზოგადოების მხარდაჭერის ფარგლებში USAID თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციასთან. Ორ წელზე მეტია USAID თანამშრომლობს კანვასთან. Ამ თანამშრომლობის ფარგლებში მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ტრენინგები ტარდება. Ამჟამად თანამშრომლობთ კანვასთან, რომლის ფარგლებში ხელს უწყობთ საქართველოს ხელოვნებისა და კულტურის სექტორში დასაქმებულ ადამიანებს ადვოკატირება გაუწიონ ხელოვნებისა და კულტურის ინსტიტუტების დამოუკიდებლობას. USAID-ის თანამშრომლობა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან ჩვენი ფართო ძალისხმევის ნაწილია, რომელიც ითვალისწინებს მოქალაქეების მხარდაჭერას მათთვის საჭირო როტო საკითხების ადვოკატირებაში. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხმაურიანი ინფორმაციით ნოემბერსა და დეკემბერში სააკაშვილის გარემოცვის წევრები, მერაბიშვილის ყოფილი მოადგილე გია ლორთქიფანიძე, სააკაშვილის დაცვის ყოფილი წევრი მიხელ ბატურინი და უკრაინაში მებრძოლი ქართული ლეგიონის ლიდერის ორგანიზებით არეულობა და დესტაბილიზაცია იგეგმება. Მიზანი ხელისუფლების დამხობა. Ამ გეგმის ერთ-ერთი ნაწილია კანვასი, ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში რევოლუციურ პროცესებში იღებს მონაწილეობას. კანვასის ქართული ანალოგია კმარა. სუში საგანგებო ბრიფინგზე თქვეს, რომ კანვასის წევრები ახალგაზრდებს რევოლუციისთვის ამზადებენ. ხმაურიანი ორგანიზაციის ლიდერები საქართველოში უკვე რამდენიმე დღეა იმყოფებიან. Როგორ დასრულდება ხმაურიანი საქმის გამოძიება, ჯერ უცნობია. Ხმაურიან თემას ბუნებრივი ამოყვა. Პოლიტიკური შეფასებები ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება ყურადღების გადატანას ცდილობს. მართალ გუნჩი კი ამბობენ, რომ დღეს განვითარებული პროცესები ორგანიზაციის წევრების საქართველოში ჩამოსვლა ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას რევოლუციის მომზადების გეგმის შესახებ. არ გახანია დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, რომ რადიკალები ემზადებიან რევოლუციური სცენარისთვის. Მათ ჰქონდათ არაერთი მცდელობა, უბრალოდ არ გამოვიდა. ხალხი არ აყვანდა, რომ გაიშიფნენ და ამიტომაც არ გაყვნენ ამ რევოლუციურ სცენაში. მორიგი იერიშის მიტანა უნდა ქართულ სახელმწიფოზე. ამასთან დაკავშირებით პრევენციის სახით გააკეთა სუსმა განცხადება, სადაც კონკრეტული არგუმენტები იყო მოხმობილი და ახლა აგერ კონკრეტულად ის გვარები, ის ორგანიზაცია, რომელიც მონაწილეობდა დღეს საქართველოში არის და ფუნქციონირებს. ანუ აღმოჩნდა, რომ სწორი მიმართულებით და სწორ ინფორმაციაზე დაყრდნობით აკეთებდა ამ განცხადებებს შესაბამისი სტრუქტურები. არავინ არ დაუშვებს დღევანდელ რეალობაში საქართველოში არეულობას, დესტაბილიზაციას და ამ გზით ხელისუფლების ხელში ჩაგდებას. მინდა ყველას უთხრათ, რომ და შევახსენოთ, რომ აი ეს ცხელი თავები გაიგრილონ სასტრაფოდ. Rame tu tavshive chanasakhshive ikneba aghmokhveli. Chven ar daushvet da qvelas gavtsemt absoluturat kanonier, magram zalyan printsipul pasukhs kvekanas da mimartebashi sisqlis gvras da areulobas. Dartsnebuli var sakartvelos mokhalaketa absoluturu mravlesobas mobezrda susses mudmivi bodva. Მოგონილ გადატრიალებასთან დაკავშირებით ეს გამოძიება ყოველთვის იწყება და ნიშანდობლივია, რომ წინა საარჩევნოდ იწყება, მაგრამ მერე ვერავის გამოვლენა ვერ ხდება, ამიტომ ესეც იქნება მორიგი ფარსი. Revoluției scola წოდებული ორგანიზაცია კანვასის სამი ლიდერი საქართველოსია ცოტა ხნის წინ დატოვეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უფლება დამცველებთან ერთად როგორ გაგრძელდება გამოძიება ამას უახლოეს დღეებში ვნახავთ. Madloba Mariam Kartvelishvilis.